ხოსე ამუნები წარმოგიდგენ დღევანდელი გადაცემის მომდევნოს. უმარ საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღის დირექტორი, ბიოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი ქაბუტონი ნოკოცაძე გახავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. დილამშტობის ქაბუტონი. დილამშტობის და გილოცავთ დღევანდელ დღეს. მეც გილოცავთ თქვენ და სრულიად საქართველოს წმინდა ადრია პირველწოდებული შეგვეციოს. ამინ. მადლობთ. მადლობთ. ქაბუტონი, ჩვენ საუბარი დავიწყოთ იმით, რომ 2015 წელს აღნიშნა 70 წლის იუბილე ხომ, ასე ვთქვათ, ბოტანიკური ბაღის დაარსებიდან. Და როგორ შეხვდით ამ თარიღს დავითარებაში და როგორ თუ არა მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით ბოტანიკური ბაღის ისტორია 4 საუკუნოვანი არის. მომავალ წელს უსრულდება ბაღს 380 წელი. რაც როგორც ესეთი ბოტანიკური ბაღი არის საქართველოში ცნობილი. პირველი ჩანაწერები სამწუხაროდ მხოლოდ ჩარდენის ჩანაწერებში მოგვეპოვება ბოტანიკური ბაღის შესახებ და ეს 1626 წლით თარიღდება. მაშინ სხვა რაღაც ერქვა, ხო? მაშინ სამეფო კარს ეკუთვნოდა და სამეფო ბაღის სახელით იყო ცნობილი. იმ ტერიტორიაზე, რა ტერიტორიაზეც ახლა ბოტანიკური ბაღი არის გაშენებული, სამი მცირე სიდიდის ბაღი იყო და ქართველი დიდგვაროვნები იქ ზეირნობდნენ, დღესასწაულებს აწყობდნენ. შემდგომ გახდა საჯარო ეს. შემდგომ, როდესაც რუსეთთან მოხდა შეერთება, საქართველოს რუსეთთან შეერთების შემდეგ 1801 წლიდან უკვე გადაეცა სახელმწიფო საკუთრებას ეს ბაღი და სახაზინო ბაღი დაერქვა უკვე მას. აი ამის შემდეგ უკვე უფრო ძლიერად იწყება აქ ბოტანიკური მიმართულებების განვითარება. 1845 წელს მეფის ნაცვალის გრაფ მიხეილ ვორონცოვის ბრძანებულებით 1 მაისს მიენიჭა ბოტანიკური ბაღის სტატუსი ამ ბაღს. მანამდე სანამ ბოტანიკური ბაღის სტატუსი ექნებოდა, გარდა იმისა, რომ ეს დიდგვაროვნების ასეერნო ბაღი იყო და თვალწარმტაც ხეობაში არის ჩვენი ბოტანიკური ბაღი მოგეხსენებათ. აქ სამკურნალო მცენარეები მოჰყავდათ. ამ მიზნით იყო ეს ადგილი შერჩეული და სააფთიაქო ბაღის სახელითაც მოიხსენიებდნენ ამ ბაღს. მაგრამ უკვე როდესაც 1 მაისს მას ბოტანიკური ბაღის სტატუსი მიენიჭა, უკვე ბოტანიკა როგორც ესეთი მეცნიერება საქართველოში იწყებს უკვე განვითარებას. სახელმწიფოს ხელშეწყობით და დაფინანსებით აქ ბოტანიკა როგორც მეცნიერება ჩამოყალიბდა, გაძლიერდა, დაენიშნა ხელმძღვანელები და მთელი ამ 4 საუკუნის განმავლობაში, 3 საუკუნის განმავლობაში სხვადასხვა ცნობილი ქართველი და რუსი და სხვადასხვა ქვეყნებიდან უცხოელი მეცნიერები ხელმძღვანელობდნენ ბოტანიკურ ბაღს. პირველი დირექტორი, რომელიც იყო ბოტანიკური ბაღის, ეს იყო ადოლფ ქრისტიან როლოვი, რომელიც 1902-დან 1919 წლამდე დირექტორობდა ბაღს. ეს იყო ერთ-ერთი გამორჩეული დირექტორი ბაღის, რადგან მისი ხელმძღვანელობის დროს ძალიან ბევრი რამე გაკეთდა ბაღის ტერიტორიაზე. 60 ჰექტრამდე გაიზარდა მთლიანად ბაღის ტერიტორია და ჩამოყალიბდა სხვადასხვა სამეცნიერო განყოფილებები. დაიწყო მცენარეული კოლექციების შექმნა და მცენარეული კოლექციები საკოლექციო ნაკვეთების დაარსება. დღეს რა დატვირთვა აქ ამის შესახებ, რომ ისაუბროთ ბოტანიკურ ბაღზე? დღეს წარმოადგენს ბოტანიკური ბაღი და რამდენადაც თან მაქსიმალურად ცდილობთ გავთქმაში, რომ ტურისტული კუთხით დაიტვირთოს, ხო? ჩვენი ბოტანიკური ბაღი დღეისათვის 100 ჰექტარი არის დაახლოებით, 98 ჰექტარი. აქედან 40 ჰექტარი არის საკოლექციო ნაკვეთებით და იმ ტერიტორიით, რომელსაც ტურისტული მარშრუტები შეიძლება იყოს განთავსებული და არის კიდეც ნაწილობრივ განთავსებული. ბოტანიკური ბაღი უნიკალურია იმიტომ, რომ ამიერკავკასიაში არის პირველი ბოტანიკური დაწესებულება და ერთ-ერთი უძველესია მსოფლიოს ბოტანიკურ ბაღებს შორის. ჯერ მარტო ამით გვაქვს საამაყო, რომ ერთ-ერთი უძველესი ბოტანიკური ბაღი გვაქვს მთელ მსოფლიოში. გარდა ამისა, აქ არის დაცული კოლექციები, საკოლექციო ნაკვეთები გვაქვს, კავკასიის იშვიათი და ენდემური სახეობების საკოლექციო ნაკვეთი. ენდემები თქვენიცით რა არის, ეს მცენარეები, რომელთა წარმოშობის ადგილი არის სამშობლო არის საქართველო. ძალიან ვუფრთხილდებით ამ ნაკვეთებს და გარდა იმისა, რომ ჩვენ თვითონ ვიცავთ და ვინახავთ ამ მცენარეებს, საშუალება ეძლევა ნებისმიერ მსურველს, რომელიც დაინტერესებულია ბოტანიკით და მეცნიერებით, ადგილზე შევასწავლოთ, გავაცნოთ ეს მცენარეები და უფრო გაუიოლოთ მათ ბოტანიკის და მეცნიერების შესწავლა. გარდა ამისა, გვაქვს სამკურნალო მცენარეების საკოლექციო ნაკვეთი, სადაც ძირითადად საქართველოს სამკურნალო მცენარეები არის საკმაოდ მრავალფეროვანი სახეობებით წარმოდგენილი. გვაქვს მერქნიან მცენარეთა ინტროდუქციის განყოფილება, რომელშიც 800-ზე მეტი მერქნიანი მცენარე არის სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოტანილი, არა მარტო საქართველოსი.
Ასევე გამორჩეულია იმითაც, რომ მევიცემ წითელ წიგნში შეტანილი მცენარეებიც კი არის, ხო, დაცული და თითქმის ტერიტორიის დიდი ნაწილი, რომელიც ათვისებულია წითელი ნუსხის სახეობები, გვაქვს ძალიან დაცული და ძალიან ვუფრთხილდებით, რომ ის ერთეული ინდივიდები, რომელიც მთელი საქართველოს ტერიტორიაზე შემორჩენილი, ჩვენ მაინც შევინახოთ და არ განადგურდეს და საერთოდ არ დაიკარგოს. ქალტონინო, ახსენეთ, რომ იმითაც გვაქვს საამაყო, რომ მსოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ბოტანიკური ბაღი გვაქვს, ხო, რომ აღარაფერი ვთქვა, თქვათ ამიერკავკასიაში საამაყო ნამდვილად. აი, თუ გაქვთ უცხოელ მეცნიერ თანამშრომლებთან კონტაქტი, ვთქვათ, და აი, რამდენად არსებობს მათი მხრიდან, ვთქვათ, ინტერესი ჩვენ ბოტანიკური ბაღის? მოგახსენებთ, ამასთან დაკავშირებით საქართველოს ეროვნული ბოტანიკური ბაღი არის მსოფლიოს ბოტანიკური ბაღების ასოციაციის წევრი. ჩვენ მჭიდრო კავშირი გვაქვს მსოფლიოს სხვადასხვა ბოტანიკურ ბაღებთან, მათ შორის ერთობლივი პროექტები გვაქვს, ერთ-ერთი გამორჩეული, რომელთაც ვამაყობთ მართლაც, ეს არის ბრიტანეთის კიუს ბოტანიკური ბაღი, მათი ხელშეწყობით ხორციელდება კავკასიის თესლების ბანკის შექმნა. აქ აქცენტი არის გაკეთებული წითელი და ენდემური წითელი ნუსხის და ენდემური სახეობების თესლების ბანკის შექმნაზე. ეს პროექტი უკვე 10 წელიწადზე მეტი არის მიმდინარეობს და ამ პროექტის მიზანი არის, რომ კონსერვაცია გაუკეთებს წითელი ნუსხის და ენდემური სახეობების თესლებს, რათა შემდგომში თუ მოხდა ბუნებაში ამ სახეობების დაკარგვა, ჩვენ თესლების ბანკიდან რეინტროდუქცია მოხდეს და ეს სახეობები გადავიტანოთ და ბუნებრივ პირობებში გავზარდოთ. გარდა ამისა, გვაქვს გერმანიის, ბონის, ბერლინის და სხვადასხვა ბოტანიკურ ბაღებთან, რუსეთის ბოტანიკურ ბაღებთანაც, უკვე კიევის ბოტანიკურ ბაღთან, ხარკოვის ბოტანიკურ, ანუ უკრაინის ბოტანიკურ ბაღებთანაც გვაქვს, საფრანგეთის, იტალიის. ანუ ჩართული ვართ მაქსიმალურად, რომ ყველა ბოტანიკურ ბაღთან გვქონდეს მჭიდრო ურთიერთთანამშრომლობა მეცნიერულ დონეზე. ამის ერთ-ერთი გამოხატულება ისიც არის, რომ ჩართული ვართ დელექტუსი არის ესეთი პროექტი, ეს არის თესლების გაცვლა. ყოველწლიურად ამ პროექტის ფარგლებში ხორციელდება ესეთი რამ, სხვადასხვა ბოტანიკური ბაღები გვიგზავნიან თავიანთი მცენარეების თესლების სიას და ჩვენც უგზავნით, რა გვაქვს ჭარბი თესლები, რისი მიცემა შეგვიძლია. ამ გამოგზავნილი სიებიდან ავარჩევ შემდეგ იმ სახეობებს, რომელიც ბაღის ტერიტორიაზე არ არის და მცენარეების კოლექციებს ასეთი სახით ზრდით. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება ვიზიტორთა სახლს, რომელიც გაიხსნა ქალთან, ამის შესახებაც რომ გვესაუბრო, თუ რას ემსახურება ეს? ეს ვიზიტორთა სახლი მოგახსენებთ 2011 წელს აშენდა, მაგრამ ბოტანიკური ბაღისთვის არ იყო აქამდე გადმოცემული, სულ რამოდენიმე კვირის წინ გადმოგვეცა. გილოცავთ. დიდი მადლობა. ვიზიტორთა სახლის მიზანი თვითონ სახელიდან გამომდინარეობს, ხო, ანუ სტუმრებს უნდა დახტეს და მოემსახუროს. ეს რაში მდგომარეობს? აქ არის მოწყობილი კაფესთვის ცალკე ოთახი, აღჭურვილია აბსოლუტურად. ახლა ველოდებით. ეს არის უცხოელ თანამშრომლებს და უცხოელ ვიზიტორებს არეხებათ, ხო, ნებისმიერ დამთვალიერებლისთვის. აქ გვინდა მცირე კაფეტერია მოეწყოს იმისთვის, რომ სტუმრები რომ შემოვლენ ბაღის ტერიტორიაზე, წახემსების საშუალება ჰქონდეთ. გარდა ამისა, აქ არის საკონფერენციო დარბაზი და საგამოფენო სივრცე და სამომავლოდ ამასაც გეგმავთ და აქტიურადაც მიმდინარეობს. კი. სამეცნიერო კონფერენციებისთვის და სხვადასხვა მცენარეთა გამოფენა იქნება, თუ ფოტოების გამოფენა იქნება. ფოტოების გამოფენა შეიძლება, როგორც ვიცით, ხო? კი, აი, სწორედ 1 მაის ოფიციალურად ბატონმა მერმა გახსნა ჩვენი ვიზიტორთა სახლი და აქ ჰქონდა გამოფენილი რამოდენიმე ფოტომოყვარულის ფოტოები, რომელიც ბოტანიკურ ბაღს ეხება და გარდა ამისა ჩვენი საამაყო იასამნების ჯიშების კოლექციები ჰქონდა გამოფენილი. 70-ზე მეტი ჯიშის იასამანი არის ჩვენ საკოლექციო ნაკვეთზე დაცული და ზუსტად ის პერიოდი დაემთხვა, რომ მათი უმეტესობა ყვაოდა. 54 ჯიში იყო იმ დროს აყვავებული და ეს 54-ვე ჯიში გამოფენილი. იცოდეს ოფამდენჯიში. მე რამდენჯერმე წინ ზაფხულს მითუმეტეს ვესტუმრო ოჯახთან ერთად ბოტანიკურ ბაღს და აღფრთოვანებული ვარ ნამდვილად. აი, შეკითხვა დამებადა. ოჯახთან ერთად, აი თქვათ მართლა ხუმრობის გარეშე, რომ ბავშვთან ერთად გავისეირნო და მაქვს გეგმა შეხა. ნებისმიერ დრო შეიძლება ესტუმრო ბოტანიკურ ბაღს, მაგრამ ხა გაზაფხულზე ალბათ განსაკუთრებით სასიამოვნოა. ბავშვებს კარგად გაერთობიან. გაერთობა, თქვათ, გარდა იმისა, რომ დავათვალიერებთ. გარდა იმისა, რომ დაათვალიერებთ ბაღს, ჩვენ ყავს ექსკურსია მძღოლები, რომლებიც მცირე ბოტანიკურ ექსკურსიას ჩაუტარებენ ბავშვებს და გარდა ამისა, ბავშვებისთვის დავიწყეთ ახლა პროექტი ეკოსკოლა, ესეთი სახელწოდებით, რას
გულისხმობს ეს პროექტი ჩვენი ჯგუფი თანამშრომლების ბავშვებისთვის ამზადებენ პრაქტიკულ გაკვეთილებს ბოტანიკაში. ეს არის ჰერბარიუმის დამზადება, ნიმუშების აღება, გირჩებისგან და სხვადასხვა მცენარეული რესურსებისგან ფიგურების დამზადება და ძალიან დიდი ინტერესი არის რომ თავისი ხელით ბავშვებმა დარგონ მცენარეები, ამისთვის ძალიან ნაკვეთი გვაქვს გამოყოფილი ნიჩბებით პატარა ხელებით ბავშვები ამბინდენ სამშაბათ ხუთშაბათ და შაბათ არის ჯერჯერობით მხოლოდ ორი გაკვეთილი ჩავატარეთ ჯერ ეხლა დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა და ნუ სამომავლოდ როგორ იქნება მოთხოვნილება იმის მიხედვით სხვა დღეებშიც საათობრივად როგორ არის თქვა ამ სამშაბათ ხუთშაბათ და შაბათს ანუ უნდა გეწვიოთ ბავშვებთან ერთად ამ შემთხვევაში როგორ არის იცით წინასწარ თუ დარეკავთ და შეთანხმდებით იმიტომ რომ არის ხოლმე რომ აი მაგალითად შაბათს 19 სკოლა იყო სტუმრად 19 სკოლა რომ გადავანაწილოთ წინასწარ რაღაცნაირად უნდა ვიცოდეთ რომ როდის ისურვებს მოსვლას, რომ ერთმანეთს არ დაემთხოს და ვინმე არ დარჩეს უკმაყოფილო. ამიტომ ასეთ შემთხვევაში წინასწარ გვეკავშირდებიან ხოლმე და გვეუბნებიან, რომ აი გვინდა მოსვლა და თუ არის შესაძლებლობა, რომ მოვიდეთ. თუმცა გაკვეთილებით 11 საათზე და 3 საათზე ესეთი გრაფიკი გვაქვს ჯერჯერობით. დიახ, გარდა სკოლის მოსწავლეებისა შესაძლებელია ასევე რომ თქვათ რამოდენიმე მშობელმა მოელაპარაკოს და ჯგუფი შეიქმნას ბავშვების ახლომ და გაკავშირდეთ და არანაირი პრობლემა არ არის. გარდა აი სკოლის მოსწავლეებისა ახსენეთ ახლა, რამდენად არის თქვათ დატვირთული ნახველებით ბოტანიკური ბაღი არის ხო ბევრი მსურველი იმისა რომ დაათვალიროს მართლაც ეს საოცარი და საუკუნოვანი ბაღი კი სხვათაშორის ყავს ბევრი სტუმარი საკმაოდ ბევრი ყავს მე ვიტყოდი სურაღად 7 თვე რაც მე ბაღის დირექტორად დავინიშნე და წინა წლების სტატისტიკას რომ გადავხედე ცოტა არ იყოს არ მომეწონა ესე ვთქვათ იმიტომ რომ მოსახლეობის 90%-მა საქართველოს თბილისის მოსახლეობის 90%-მა არც კი იცოდა რომ ბოტანიკური ბაღი არსებობს და ასლაპარაკობს თვითონ თბილისის მოსახლეობის სტატისტიკური გამოკითხვა ჩავატარეთ სტატისტიკური კვლევადი ახ და იმდენად არ იყო ესე ვთქვათ გაშუქებული თუ ინფორმაცია მოსახლეობამდე მიტანილი რომ ძალიან ბევრი ამბობდა რომ თუ არსებობს ბოტანიკური ბაღი არც კი ვიცით. აი ამ კუთხეში მომგონი ინფორმაცია იყო ახლა ჩემთვის. აი რამე პროექტი თუ გაქვს ამ კუთხით ვთქვათ რომ უფრო მეტად გაიზარდოს ცნობადობა. არ იყო საიტი ბოტანიკური ბაღის გავაკეთეთ, არ იყო Facebook-ის გვერდი რომელიც გავაკეთეთ და მაქსიმალურად ტელევიზიასთან ურთიერთობა გვაქვს, მაქსიმალურად ვავრცელებთ ინფორმაციას რა პროექტებიც გვაქვს დაგეგმილი მაქსიმალურად ყველანაირად გვინდა რომ ყველას მივაწვდინოთ ხმა რომ უფრო მეტად ჩართულები იყვნენ ჩვენი მოსახლეობა და ჩართული იყოს ბოტანიკური ბაღის აქტიურ ცხოვრებაში. ახლა შაბათს გვქონდა ტურ ოპერატორებთან შეხვედრა და მათ წარუდგინეთ ჩვენი სამომავლო გეგმები ტურისტული განვითარების მიზნით. ანუ რითი უნდა დავაინტერესოთ ჩვენ ტურისტი გარდა იმისა, რომ თბილისის სხვადასხვა ტურისტულ მნიშვნელოვან ადგილებს დაათვალიერებს, ეს არის ერთ-ერთი შემეცნებითი მიმართულების ტურიზმი, გარდა იმისა, რომ იქ ჟანგბადით გაიმდიდრებს ფილტვებს და ლამაზი ბუნებით დატკბება, გარდა იმისა ჩვენ ვასწავლით, რატომ ვამაყობთ და როგორ ვამაყობთ ჩვენი მცენარეული მრავალფეროვნება. სტუდენტები რამდენად არიან რეალურად დაინტერესებულები, გარდა იმისა, რომ მოსწავლეები და 19 სკოლა ბძანით, რომ იყო თქვენი სტუმარი ხომ, გარდა იმისა, ვთქვათ სტუდენტები მხრივ თუ არის დაინტერესება და თუ მოდიან და თუ სწავლობენ ადგილზე და ეცნობიან. კონკრეტულად ამ პროფილის თუ ზოგადად? კი, რა თქმა უნდა, კონკრეტულად ამ პროფილის უფრო მეტად დაინტერესება რა თქმა უნდა. არის საკმაოდ დიდი დაინტერესება ჩვენ თვითონ ბოტანიკოსები, როგორც ესეც საქართველოში სამწუხაროდ ამ ბოლო დროს ძალიან ახალგაზრდები ძალიან ცოტა არიან და ყველას ვისაც ამისი სურვილი აქვს რომ ბოტანიკას გაყვეს მაქსიმალურად ვცდილობთ რომ მოვიზიდოთ და გვერდით ვიყოლიოთ რომ გავზარდოთ მომავალი თაობები და თუ საშუალება არის დავასაქმოთ კიდეც ჩვენთან და ამ თან ისწავლიან თან იმუშავებენ და ესე სასარგებლო საქმიანობას ეწევით ამ კუთხით. ბევრი აი ესეთი პროფესიის მიმართ ბევრისგან გამიგია ეს და ამიტომ სამამ შეკითხვას გაჩნდა რაღაცა მოკლედ არაპოპულარულ საქმეებად ითვლება, მათ შორის აი ეს ბოტანიკის სფერო. რატომ რა, აი როგორ ფიქრობთ, თქვათ, ნაკლებ პოპულარიზაცია ხდება ამ სფეროსი, არ არის დაფასებული, თქვათ, შესაბამისად აი ამ სფეროს ადამიანი თუ
Rachte Brasia. Tu dres chłopot chłopot chłopot, dres chłopot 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 Icit me am ramdenet obiekt urvik nebe verget gut magram chem mishe khit urle pa iseti aris rom zogada 90-ian tsqlebshi rodset socialuri foni iqo zalyan mzime sakartveloshi gamoitsvi aman is rom sametsniero mimartulebs naklebi quratqeba ekceoda da naklebat en popularuli sferoebi metsnierebis mimartulebis nelnela ukana planze gadavida da sord aman gamoitsvia is rom akhali taobebits naklebat da interesnen botanikit da zogada tsabunebis მეტყოლო მეცნიერებებით, იმიტომ რომ ზოგადად მეცნიერებას ძალიან ბევრი შრომა ჭირდება, ძალიან ბევრი მუშაობა ჭირდება, რომ ადამიანი ჩამოყალიბდეს ნამდვილ მეცნიერად. და ნაკლები ანაზღაურება. Ну, ანაზღაურების პრობლემა მარტო ჩვენ სფეროში. საუბედუროა. თავდაპირველად ნაკავდნენ რომ მეცნიერები ისტუმრებიან ხოლმე ბოტანიკურ ბაღს, ასევე სხვა ქვეყნებიდან არიან ხოლმე სტუმრები, იგივე მაგალითად ლანდშაფტური არქიტექტურის ასოციაციის გალის პრეზიდენტი ეს ქავდონ თინახიმშიაშვილი, ასევე ფესტივალ ბაღები და ადამიანების პრეზიდენტი ნინა სავადიევა მოსკოვიდან, ხო, და ამავე ფესტივალის არქიტექტურის მიმართულების ხელმძღვანელი ეკატერინე პეტროვა სანქტ-პეტერბურგიდან იყვნენ თქვენთან სტუმრა და ანუ მაინტერესებს ეს სამმალო გეგმები რა დასახეთ, ასე ვთქვათ. Ჩვენ ძალიან ხშირად გვსტუმრობენ უცხოელი ბოტანიკოსები და უცხოელი მეცნიერები. ჩვენი ბოტანიკური ბაღი არის ძალიან საინტერესო მათთვის, იმიტომ რომ რელიეფური მრავალფეროვნებით და კლიმატური მცენარეული მრავალფეროვნებით გამოირჩევა და მათთვის არის შესასწავლად ძალიან კარგი ობიექტი. ესე უხეშად რომ ვთქვა. Და ჩვენც გვინდა მათთან თანამშრომლობა, ერთობლივი სამომავლო ხედვები, სამომავლო გეგმების შემუშავება ძალიან მნიშვნელოვანი არის ბოტანიკური ბაღის განვითარებისთვის. Სამომავლოდ რომ უფრო აქტუალური და უფრო ყურადღება მიქცეული გახდეს, ესე ვთქვათ, რამდენ სწორად თქვი ეს სიტყვა. ჩვენ დავგეგმეთ სამომავლოდ ეს რუსეთიდან და სანქტ-პეტერბურგიდან ყავდნენ სტუმრები, რომ აი ლანდშაფტური დიზაინის მიმართულებით შესაძლებელი იქნება ალბათ გავაგზავნოთ რამოდენიმე სტუდენტი, რომელიც ადგილზე იქ შეისწავლიან თანამედროვე მოთხოვნებს ამ მიმართულებით და შემდეგ ამ თავის ცოდნას და გამოცდილებას ბოტანიკური ბაღის განვითარებას მოახმარენ. დიახ, ალბათ ხშირად არ გეკნებათ ამის შესაძლებლობა და ჩვენ გვინდა რომ მოგცეთ, აი თქვა რა არის პრობლემა დღეს, რა ჭირდება ბოტანიკურ ბაღს შეგიძლიათ თქვათ, აი ყურადღების გარდა ვთქვათ, აი ცით პრობლემა რომელიც დღემდე მოუგვარებლად რჩება. ძალიან მნიშვნელოვანი არის და ამ საკითხზე აქტიურად ვმუშაობთ და იმედი მაქვს რომ მალე გადაიჭრება ეს საკითხი. თქვენ იცით რომ ბოტანიკურ ბაღში შემოსასვლელი იყო ასათიანის ქუჩიდან გვირაბით, რომელიც უკვე რამოდენიმე წელია დაკეტილია. და ახლა მოსახლეობის ძალიან დიდი მოთხოვნა არის რომ ეს გვირაბი გაიხსნას. გარდა მოსახლეობის ერთ-ერთი ჩვენ თვითონაც დაკეტილია, ეს რომ ხართ მაყურებელს. ეცით თავდაპირველად რაღაც ესეთი ღამის კლუბი გაიხსნა და მე რა იქ უბედური შემთხვევა მოხდა. ესეთი ინფორმაცია არის, რამდენიც სწორი ახლა მე ამას აღარ დაგიდასტურებთ და ამ უბედური შემთხვევის გამო შემდეგ დაიკეტა ეს გვირაბი და გაუქმებულია მოსახლეობის სავალი გზა უკვე აღარ არის შიგნი. ძალიან გვინდა რომ ეს გვირაბი გაიხსნას, ეს გაცილებით გააიოლებს ვიზიტორების რაოდენობას, მოსვლას ჩვენთან და გაგვიორმაგებს, გაგვისამაგებს ვიზიტორების რიცხვს. თვითონ მოსახლეობიდან თაწმინდა სოლულაკის მოსახლეობას ესეთი დიდი სარეკრეაციო ზონა არ აქვს, როგორც ბოტანიკური ბაღი და თბილისში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სარეკრეაციო ზონა არის. მოსახლეობის ძალიან დიდი მხარდაჭერა არის და ძალიან დიდი მოთხოვნა აქტიური რომ იქნებ როგორმე შევძლოთ და ეს გვირაბი დაუბრუნოთ ბოტანიკურ ბაღს. ეს იქნება ძალიან კარგი რაც გაკეთებით. კი, ეს მოთხოვნა ცურული რომ არის ეს ფაქტია და ბოტანიკურ ბაღის მეგობრები აქტიურად მუშაობენ ამაზე მხარშიგიდანაც და იგივე დასუფთავების საკითხსაც აგვარებენ ხოლმე თქვენთან ერთად საბიბლიო თარგმანთან დაკავშირებით მოხდა სწორედ გარკვეული ზონის დასუფთავება. ერთ-ერთი აქცია, დი. ვანდალური ფაქტები ხდება, აი თქვა რაღაცა დააზიანეს მცენარეები. სხვადასხვა ხდება. ხდება, იცით, ყველა ბავშვს ვერ აუკრძალავთ, რომ მცენარეს მოეწონა ყვავილი მოტეხა. თქვათ, მაგრამ აი შეგნებულად. ამ ბოლო დროს ესეთი ვანდალური ფაქტები არა, მაგრამ ადრე იყო გზის მანიშნებლები და დამონტაჟებული და მხოლოდ ღერძები დაგხვდა. კიდე კარგი მცენარეები არ ამოძიებს. ნუ და ხამბრებს, ან აფუჭებენ. რატომ მაგას ვერ გეტყვით მაგას? აი ფესტივალის წარმომადგენლებიც არერთხელ ყოფილა თქვენთან ხო ვიზიტით, ასე თქვა და გეგმა ხომ არ გაქვთ რაიმე რომ ეს ფესტივალები ჩატარდა, ეს ყვავილების ფესტივალი ან რაიმე მსგავსი ღონისძიებები? კი, ძალიან
მნიშვნელოვანი კითხვა არის ეს ყველანაირად, ანუ თვალყურს ვადევნებთ ჩვენ, რაც კი რამე ფესტივალი იქნება, ისეთი რაც დაკავშირებული შეიძლება იყოს ბოტანიკურ ბაღთან, ჩვენ მაქსიმალურ მზადყოფნას გამოვთქვავთ და ყველანაირად ვეცდებით რომ ჩავერთოთ. Ну, საშემოდგომოდ თბილისობასთან დაკავშირებით ყავილების ფესტივალი მოეწყობა და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ ხილის ფესტივალიც მოვაწყოთ. კარგი იქნება. ხილით უფრო შეიძლება მოიზიდოთ ხალხი. მოკლედ თქვით რომ რამდენი ჯიშია იასამნის ყვავილდაო? 54. დამთავრდა ახლა იასამნის ყვავილობა და ეხლა რა ყავის ამით დავასრულოთ ყვავილობით. ჯერ კიდევ ყავი არის გვიან მოყვავილე ჯიშებიც ყავს. ნაწილმა დაიყვავილა, ნაწილი ეხლა ყვავილობის ფაზაში არის, ტიტებმა დაიყვავილა. სამკურნალო მცენარეების ნაკვეთზე ეშვეთ და გადაშენებადი მცენარეების აკოლექციო ნაკვეთზე ჩვენ ენდემები ყავის და არის ულამაზესი. შეგიძლიათ მოგძებნით და დაათვალიეროთ. ეს თუმრეთ თბილისის ბოტანიკურ ბაღს იმ ადამიანებისთვის ალბათ ვინც არ იცოდა რომ თბილისში ბოტანიკური ბაღი არსებობდა ალბათ ჩვენგან მაინც გახდება ცნობილი. და მაყურებელს ისიც უთხრით ქაბოტანო თუ რომელ საათიდან რომელ საათამდე არის შესაძლებელი რომ ესტუმროთ ბოტანიკურ ბაღს და არის თუ არა შაბათ-კვირას დასვენების დღეები. ბოტანიკური ბაღი მუშაობს შაბათ-კვირასაც, კვირის 7-ე დღეს, დილას 9:00-დან საღამოს 8:00-მდე სალარო არის ღია. აჰა, აი ზარი მოხვა მაყურებლის. კი, რო ფასიანია თუ არა შესვლა და სტუმრობა. ერთი ლარის დიდებისთვის, სკოლის მოსწავლეებისთვის 50 თეთრი, ბაღის ბავშვებისთვის უფასო. ასე რომ, ვის უნდათ სუფთა ჰაერი ლარად ნამდვილად ღირს. ვის უნდათ სუფთა ჰაერი და გაკვეთ სილამაზით. გაკვეთ სილამაზით. შევახსენოთ, ჩვენ გადაცემის სტუმარი ბრძანდებოდა საქართველოს ეროვნული თბილისის ეროვნული ბოტანიკური ბაღის დირექტორი, პროფესორი ქალბატონი ნინო გოცაძე.